რესტორან ლაზურში ხელისუფლების წარმომადგენლები ისან-სამგორის რაიონის ინდმეწარმეებს შეხვდნენ. შეხვედრა თავდაპირველად დახურულად გამოაცხადეს, თუმცა შემდეგ ჟურნალისტები შეხვედრაზე მხოლოდ 15 წუთით იმის სადემონსტრაციოდ დაუშვეს, რომ რესტორანში შეხვედრის მონაწილეებთან შემაჯამებელი შეხვედრა სუფრის გარეშე მიმდინარეობდა. ამ დროის განმავლობაში დავით ბაქრაძე მეწარმეებს მიმდინარე რეფორმებზე ესაუბრა. ჟურნალისტებს გიგი უგულავასა და მიხეილ მაჭავარიანის გამოსვლების მოსმენის საშუალება აღარ მიეცა. შეხვედრის დასრულების შემდეგ კი ინდმეწარმეები ყვებოდნენ, რომ მათ პრობლემებზე საუბრის შესაძლებლობა არ მისცეს. კითხვაზე დაიწყო თუ არა ნაციონალმა მოძრაობამ საარჩევნო კამპანია, თბილისის მერმა უპასუხა, რომ მართველ გუნდს საარჩევნო კამპანია არც არასდროს დაუსრულებია. აი ეს პრობლემი რომ ცირა მეწარმეებს შეხვდა შეღავათი მისცენ. ი ყველა ცირა მეწარმეებს თუნდაც ორი კაცია, სამი კაცი იყოს დასახმებული, ეს რაღაცას ნიშნავს, ხო? მით უმეტეს დასახმებაზე საუბარი. ჩვენ არც არასდროს არ დაგვისრულებია, მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოში 2012 წელს ეხლა წელს არჩევნებია, მერე 13 წელს არჩევნებია, მერე 14 წელს არჩევნებია. აი 15 წელს ცოტას დაისვენებთ, მერე 16 წელს ისე არჩევნებია. ასე რომ ქრონიკული არჩევნებია და როცა დაიწყება საარჩევნო კამპანია, შეიძლება ეხლა თქვენ ტელევიზიებში და თქვენ სააგენტოში არ დავრეკოთ და ჩემი განდეგი არ გეცეთ, მაგრამ თუ სადმე გაიგებთ, რომ ეს შეხვედრავი გახსნილი იქნება, ეს შეხვედრა.